მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხი სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ მიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ტარო რაიდერ ვეითი. ასეც აგეთხსემ. მომხდარი სიტუაციიდან რა მიიღეთ, რა პლუსები, რა მინუსები, რა ისწავლეთ, რა გაგეხარდათ, რა არ გაგეხარდათ და ასე შემდეგ. მომხდარ რაღაცა სიტუაცია თქვენ ცხოვრებაში, ერთგვარი განსაცდელი და ვნახოთ, რითი იყო აღსანიშნავი ეს განსაცდელი, რა მოგიტანათ კარგი და რა მოგიტანათ ცუდი. აბა ვნახოთ ერთი. დავიხმარ რუნების ტაროსაც. და ვნახოთ ერთი მიმდინარე სიტუაცია, რომელიც მოხდა ცოტა ხნის წინ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც აინტერესებს ეს საკითხი, ვისაც გადახდა ცოტა ხნის წინ რაღაცა განსაცდელი, რაღაცა ნერვიულობა. რა მოგიტანათ თქვენ ამ განსაცდელმა? ვნახოთ ერთი. ნახოთ განსაცდელი. რა მოგიტანათ კარგი, რა მოგიტანათ ცუდი და ასე შემდეგ. განსაცდელი დაკავშირებული იყო აი ამ პიროვნებასთან. პიროვნება, რომელიც ჩანს ცოტა არ იყოს ცივი და უნდობელი. პიროვნება, რომელიც თავს ბედნიერად ვერ გრძნობს, მაგრამ ეს არავისი ბრალი არ არის, ეს არის თავისი ბრალი. თავისი უტვინობის ბრალია. ჩვენ ხო ჩვენი ცხოვრების რეჟისორები ვართ, სცენარისტები, ხო? ეს ადამიანი ცუდი რეჟისორია თავისი ცხოვრების. მოკლედ მცდარ ნაბიჯებს დგავს. სულ ერთი მეორეზე მიყოლებით არის შეცდომები, მისი ნაბიჯები. ფინანსური დანაკარგი ამ პიროვნების მხარეს. ფინანსური დანაკარგი და იმდენად გაკოტრებული კი არა და იმდენად ზღვარზეა უკვე, გაჭირების ზღვარზე, რომ აი თითოეულ თეთრს ითვლის რა, აი რაღაცა ესე სამსახურში პრობლემა, იქ პრობლემა, აქ პრობლემა, ურთიერთობაში პრობლემა, პერსპექტივის დაკარგვა. რაღაცა საქმეს აწვებოდა მოკლედ და არ გამოუვიდა ეს საქმე ამ კონკრეტულ პიროვნებას. რომ არ გამოუვიდა ეს საქმე, ამან კიდევ უფრო მეტად დაგრუზა და გაუხეშა და აგრესიული გახადა. ეხლა ჩვენ ვაანალიზებთ აი იმ სიტუაციას, რომელიც გადაგხდათ თავს ცოტა ხნის წინ, როგორც განსაცდელი. ამოვიდა ინფორმაცია პიროვნებაზე. ვნახოთ ეს პიროვნება თქვენს გვერდით, თქვენ ცხოვრებაში ვინ არის, რა არის. ვნახოთ. ამოვიყვანოთ აი ესეც ცალკე. ეს პიროვნება ვინ არის, რა არის თქვენ ცხოვრებაში. მიმდინარეობს საჯარო გაშლა. ვინ არის თქვენ ცხოვრებაში? თქვენ ამაზე ინერვიულეთ? მოკლედ განერვიულად, ერთი სიტყვით. განერვიულად და მან წაიღო დიდი ენერგია თქვენგან, იმიტომ რომ სჭირდება ეს ენერგიები. სჭირდება, ნახეთ, როგორ ჩანს თვითონ. უიმედოდ გამწარებული, გაბრაზებული თავის თავზე, ცხოვრებაზე გაბრაზებული და ამ დროს ჩხუბობს ვიღაცასთან და ვინც გვერდით ყავს, იმასთან ჩხუბობს, გესმით? ვინც გვერდით მოხვდება, დედა იქნება, დაიქნება, ამას არ აქვს მნიშვნელობა. შეყვარებული, მით უმეტეს კიდევ შეყვარებული გვერდით ყავს ყველაზე ახლოს, ხო? ცოლი და ასე შემდეგ. ცოლისგან წაიღებს ენერგიას, იქ დედისგან წაიღებს, იქ ვიღაცისგან, იქ იმისგან, იქზე ასე იკრიფავს ამ ენერგიას. მოკლედ პიროვნებამ, რომელმაც თქვენგან წაიღო დიდძალი ენერგია და შეიძლება ეხლა იყოთ თქვენ ძალიან ისეთ დეპრესიაში, ძალიან ფიქრებში. აი ეს თქვენი დეპრესია, ეს ფიქრები მოდის აქედან, რომ თქვენ დაკარგეთ ენერგიები. და კი არ დაკარგეთ, უბრალოდ აკუმულირდა მასში, გადავიდა ამ პიროვნებაში ეს თქვენი ენერგიები. თქვენ გეფიქრებათ ეხლა, კიდევ განაგრძობთ ფიქრებს ამ პიროვნებაზე, გესმით? გარდა იმისა, რომ წაგართვათ ენერგია, ხა თქვენი ნებითაც აგზავნით, გესმით, მისკენ, აი ამ ენერგიას. რაზედაც ფიქრობთ, მისკენ მიდის ენერგია. ვიზედაც ფიქრობთ, მის ირგვლივ ტრიალებს ჩვენი ენერგია. ამიტომ შეწყვიტეთ. შეწყვიტეთ ეხლა ეს ფიქრები მის ირგვლივ. ისედაც საკმარისი ენერგიები წაგდღლისათ. ნახოთ ეხლა ამ პიროვნებას როგორ ხედავთ თქვენთან მიმართებაში. ამ პიროვნებას როგორ ხედავთ თქვენთან მიმართებაში? ხო, ისევ გაგვირდებათ, ნახეთ, ნამდვილი სადომაზოხისტი. გაგვირდებათ ეს პიროვნება, აბა ეხლა რას იზავთ? ენერგია ხო წაიღო, ეხლა გაგვირდებათ კიდევ, აბა რას იზავთ? თუ გადადგავთ უკან ნაბიჯებს, არ გაბედოთ, ნაბიჯი არ გადადგათ მისკენ, თორე უარეს იზავს. ეხლა ჩვენ რაზე ვსაუბრობთ? ვსაუბრობთ იმაზე, მომხდარი
მომხდარმა რა მოგცათ თქვენ, რითი გაგამდიდრათ, რა ემოციებით, რა გამოცდილებით, რა პოზიტივით, რა ნეგატივით, ხო? ამიტომ კიდევ შეგახსენებთ, ყოველი განსაცდელი არის ჩვენთვის გაკვეთილი. ამან კი არ უნდა გაგანერვიულოთ და გაგაგიჟოთ და დეპრესიაში კი არ უნდა ჩაგაგდოთ, არამედ უნდა დაფიქრდეთ თქვენ, რატო მოხდა ეს ჩემ ცხოვრებაში, ეს განსაცდელი, აი ეს პიროვნება რატო შემოვიდა ჩემ ცხოვრებაში საერთოდ. უნდა ესაუბროთ სამყაროს, გესმით? საკუთარ თავს, სამყაროს, რატომ დაუშვა სამყარომ, რომ ეს პიროვნება შემოვიდა ჩემ ცხოვრებაში? რისი თქმა უნდა და ამითი ჩემთვის მიიღეთ ეს გამოცდილება, როგორც გაკვეთილი, გესმით? როგორც მასწავლებელმა ჩაგიტარათ რაღაცა გაკვეთილი. იმიტომ რომ სამყარო ზრუნავს ჩვენზე, ჩვენს ბედნიერებაზე, ჩვენს სულელური ნაბიჯების გამოსწორებაზე ზრუნავს სამყარო და გაიგეთ ხალხო რა. მიიღეთ გამოცდილებები, როგორც თქვენი გაკვეთილი, აი ისე. პიროვნება, რომელიც შემოვიდა თქვენ ცხოვრებაში, რა თქმა უნდა, თავდაპირველად შემოვიდა თქვენი სუსტი გრძნობებიდან, სიყვარული. აბა ვნახოთ თავიდან როგორი იყო ეს ურთიერთობა, ვნახოთ, შევხედოთ თავიდან, თავდაპირველი ურთიერთობა. თავდაპირველი ურთიერთობა ვნახოთ. შეყვარება. ნახეთ? არო ხომ რებუსის პრინციპით იკითხება, აბა ნახეთ, წავიკითხოთ ახლა. თასების დედოფალი, ყელამ და ემოციებში ხართ, წყალი არის ემოციები, ცრემლები, ნახეთ. და როგორ დაღურემილია ქალი. ფიქრობს ამ ადამიანზე, გრძნობებს თავაზობთ, ეს კიდე გაბუსხულია, ეს თავიდანვე არ ყოფილა ძვირფასი ხასიათის. თავაზობთ გრძნობებს, ეს ამას კიდე ჩაკეტილი აქვს ეს მეოთხე ენერგეტიკული არხი, გულის ჩაკრა. შემდეგ ნახეთ, მერე უკვე ინტერესში მოდის, ვითომ თავს იფასებს, თავს გაყარებთ და რომ დაგაკვირდებათ, რომ გიყვართ, უყარ თუ როგორ გიყვართ, ხო, რომ გაიგებსო თქვენ გიყვართ, მერე უკვე ნაბიჯს დგავს ეს ადამიანი. Ну, არის ტემპერამენტიანი ადამიანი, თავიდან დაიწყო თქვენი ურთიერთობა ასე, თითქოს რაღაცა იყო თავიდან. რაღაცა მუხტი, სიყვარული, ცნობები და ასე შემდეგ. აბა რამდენად მყარი იყო ეს ურთიერთობა, ვნახოთ ერთი. რამდენად მყარი. რამდენად მყარი იყო ეს ურთიერთობა. თავიდანვე მძიმე. თავიდანვე მძიმე ურთიერთობა, თავიდანვე კოშმარული ურთიერთობა, თავიდანვე უსიამოვნება. ეს ადამიანი თავიდანვე გამარჯვებული ჩანს და თქვენზე უპირატესად ჩანს, გესმით? Ну, არიან ესეთი ადამიანები რა, ესეთი ენერგო ვამპირი ადამიანები. რასაც გაუძელით ყოჩახ თქვენ. რასაც გაუძელით. ეხლა ვნახოთ ჩვენ აწმყოში. აწმყოში როგორ ხედავს ამ ურთიერთობას, ანუ ეხლა. ეხლა რა ხდება? ეხლა რა ხდება და თუ არ დასრულებული ეს ურთიერთობა, ნახოთ. ორგულობა ჩანს. ორგულობა გამოჩნდა კონკრეტული პიროვნების მხრიდან. მამაკაცი თასები შეიძლება დამოკიდებული იყოს სასმელზე, მოსაწევზე ან რაღაცაზე. აქ ჩანს ადამიანი, რომელსაც თასი უჭირავს ხელში. ეს არის ემოციური ადამიანი, რომელსაც უყვარს სასმელი, მოსაწევი და ასე შემდეგ. აგრეთვე ადამიანი, რომელიც გონებას იბრუებს ამ რაღაცა ნივთიერებით, ხო? ის უკვე აღარ აგებს პასუხს, აღარ არის პასუხისგებელი თავის აქციელზე. შემდეგ იწყებს უკვე ღალატს, მისი ორგულობა გაჩნდება უკვე მესამე პიროვნება და ასე შემდეგ. უკვე რაღა უნდა მოსწოვოთ ამ პიროვნებას, ხო? აი აქ ჩანს უკვე აწყოში მისი ღალატი და სხვისკენ ყურება. აგრეთვე გართობა, გართობები, დროსტარება. აი ესე, აღვირახსნილი ცხოვრება. რა მოგიტანათ ამ ურთიერთობამ, რა გასწავლათ ამ ურთიერთობამ, ნახოთ. რა გასწავლათ თქვენ ამ ურთიერთობამ და რა გაჩვენათ? ამ ურთიერთობამ თქვენ გაჩვენათ ის, რომ ასეთი მამაკაცები არსებობენ. ასეთი ტვინარეული მამაკაცები, კი ბატონო, და უნდა იყოთ ფრთხილად. პერსპექტივა ჩანს მომავლიდან ძალიან კარგი, ასე რომ არ ინერვიულოთ,
მომავალში თქვენ გელოდებათ უფრო კარგი ბედი, ვიდრე ეს იყო და საერთოდ დაგავიწყდებათ ეს როგორც შარშანდელი თოვლი, ასე ვთქვათ. იყო შარშანთოვლი, აღარც კი მახსოვს. მოკლედ, ჩვენ თქვენ ცხოვრებაში აი ეს პიროვნება, იმპერატორი. ეს არის შესანიშნავი ადამიანი, შემდგარი პიროვნება, სერიოზული ადამიანი, რომელიც არც მოგატყუებთ, არც ორგული არ არის. ხელმძღვანელი პიროვნება, როგორიც თქვენ გჭირდებათ, აი ისეთი. და ნახოთ აბა. ღვთის მადლი, შეგიძლიათ ჩათვალოთ, რომ აი ეს იმპერატორი არის ნამდვილი ღვთის მადლი თქვენთვის. სამყაროდან მოვლენილი ადამიანი. ასე რომ შემოკარგო, აბა დაფიქრდით თქვენ რა მოგიტანათ ამ ურთიერთობამ, მოგიტანათ ბედნიერება. რაც ესე იგი თვითონ ამ პიროვნებამ გაგამწარათ ხო, შემდეგ თითქოს აი სამყარომ დაგაჯილდოვათ, სამყარო გაჯილდოვებთ ზუსტად საპირისპირო, მისი საპირისპირო ადამიანით. ის თუ იყო ორგული, ლოთი, პლანაშ, რა ქვია იმას, პლანაქეში თუ რასაც ეძახიან, აი რო ეწევიან. ხოდა ეს პიროვნება საერთოდ ძალიან ისეთი ფხიზელი, ხელმძღვანელი პიროვნება, ფინანსურად ძლიერი პიროვნება. მოკლედ, აი ასეთ ადამიანს გიგზავნით თქვენ სამყარო. ასე რომ განსაცდელი, რომ ეს თქვენთან მოვიდა, ტყუილა არ მოსულა. ის გიმზადებდა თქვენ რაღაცა ბედნიერებას და ეს ბედნიერება აი ჩანს აქ. შეგიძლიათ დასკრინოთ ეს ორი არკანი, ღვთის მადლი, ღვთის შეწევნა და ასეთი პიროვნება გიჩანთ თქვენ მომავალში. დავშვიდით, დაწყნარდით, არაფერზე არ ინერვიულოთ, ყველაფერი კარგად იქნება. მომავლის იმედი არ დაკარგოთ ოღონდაც. გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება, თქვენი მოწონება, ვიდეოს ქვემოთ დალაიქეთ, მოიწონეთ. თითოეული თქვენი ლაიქი არის უმნიშვნელოვანესი ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577383. ვიმეორებ 599577383. დამირეკეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-სა და გნებავ, დამირეკეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშობლის შეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.